ეშმაკურად, მაგრამ მაინც უნდა უკავოს ძორს. ინგლისური ფილმია, ინგლისელები არიან პრაგმატიკოსები. ამ ფილმს ეთყობა ეს პრაგმატიზმის ფოტოშოპის ძალიან. იმაში ფილოსოფიაში მოკლედ არიან ინგლისელები პრაგმატიკოსები, გერმანელები იდეალისტები, ფრანგები ეგზისტენციალისტები, ანუ ადამიანებს უფრო აინტერესებს და რაღაც ანთროპოლოგიური თეორიები ამასთან დაკავშირებით. უნდა იყოთ პრაგმატიზმი არის ბუნებრივი რაღაცა რა. პრაგმატულად უნდა შეხედოთ თქვენს ცხოვრებას, ხო? უნდა აწონოთ. და დრო, რამდენი დრო, წიგნი, რამდენი გჭირდებათ, რა დრო გჭირდებათ ამის წასაკითხად, ამის გასაგებად, რატო გჭირდებათ ეს? აი რატო, რა მოხდება? ერთი თვე რო იმეცადინებ რაღაცას, მე რა მოხდება მეორე თვეში? აი ჩვენ თან აბსოლუტურად ჩვენ არ აგვაქვს ანუ ესე ფილოსოფიები და ხე შრომის ეთოსი, ანუ ეთიკა შრომის. აი დანაწილება ჩვენი დროის რა, აი რაღაცნაირად წარმოდგენა რა იქნება ხვალ. სულ ვართ აი კახელის ანეკდოტი რო არის კაკლის ძირში რო წევს და რო ეტყვიან რომ მილიონი მოიგეო და არ აქვს რეაქცია. და ეუბნებიან რომ მილიონი მოიგეა, წარმოგიდგენია რომ მთელი ცხოვრება ფეხებზე გეკიდებაო და მან უპასუხა რომ ახლაც ფეხებზე. აი ესეთი რაღაც, აი დაუდევარი დამოკიდებულება გვაქვს ჩვენ ცოდნის მიმართ, ფულის მიმართ, ციგნის მიმართ და ჩვენი ცხოვრების მიმართ ზოგადად გვაქვს ძალიან დაუდევარი დამოკიდებულება და დაუდევრობას ცვლის აი ეს შრომის უნარიანობა და დაგეგმვა რაღაცის რა. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. დასაჭირო გვაქვს. არა, აზრი როგორ არა? ანუ მაპეტეც, ანუ ძალიან შრომის უნარიანობა მიზანს სწრაფულ ყველაფერი გამომშავდება, რომ შენ რო იცი რომ ისწავლე 4 წელი დასაქმდები. აქ იცი რომ ისწავლე 4 წელი და შევორჩდები იმ ადამიანებს, რომლებიც მხოლოდ ლაპარაკობენ. ან ცოლს მო. არა, რატო, რატო? არა, აბსოლუტურად გახსნილია. ჩვენ დროს აი საბჭოთა კავშირი დაინგრა, რასტაფარაკობთ, რაიც. წასვლა შეგიძლია, ვთქვათ, კვალიფიკაციის ამ ჩვენ მოსკოვში წასვლა შეგვეძლო 9 წლით ერთადერთი. აქ აუცილებლად რო არ დასაქმდა, უფრო თავისუფალია. რა სხვათა შორის მე უნდა გითხრათო თუ ტელევიზიაზე ლაპარაკი. აი გარწმუნებთ დას ევროპაში ის საფრანგეთის მაგალითი უფრო კარგად ვიცი, აი ფრანგული დიდი ტელეკომპანიების უკან ისეთი ხალხი დგას მფლობელები, ხო? შეიძლება იყოს რაღაცა ძალიან ძლიერი და დიდარი ფირმა, ხო? რომელსაც ნაყიდი ქონდეს ეს და შეიძლება არც იცი, მაგრამ რაღაცა მომენტი დადგეს, იმას ვერ გააკრიტიკებ ფერას, იმიტომ რომ იცი ვინც დგას იქ. სხვაჩვენს მე აი ამდენი ხანია რადიო თავისუფლებაში ვმუშაობ და ვერასოდეს ვერ ვიტყვი რომ იქ არის ცენზურა, ეგეთი შემთხვევა არ მქონია, არასოდეს, მაგრამ ერთხელ მაინც მქონდა. და ეს იყო ფილადელფია ფილმი, რომელსაც მქონდა ერთი ფრაზა იყო ესეთი, რომ ჰოლივუდის ეს ამერიკული კინოსთვის დამახასიათებელი ფარისევლობა. და მაშინ მითხრეს, რომ ისი შეცვალე ჰოლივუდით. აი ერთადერთხელ ჩემო უფროსმა მაშინ ქვეყანა ქვეყანა ამერიკული კინო არ თქვაოდ, რომ ამერიკა გაძლევს ფულს, არის შენი ხო. შენ შეგიძლია აგინო და ლანძღო პრეზიდენტი კი, ბატონო, არ არის პრობლემა, ჩვენთან ეს პრობლემა არ არის ნამდვილად. ამ თქვა დემოკრატები, კი ბატონო, არ არის ეს პრობლემა, მაგრამ ეს იყო ძალიან ესეთი შეურაცხყოფელი განცხადება ამერიკული საზოგადოების, რომელმაც ეს თავისი კინო შექმნა და ამახობს და შენეულები, რომ ფილადელფიაში აი ეს ფარისევლობა გამოიხატა, რომ ავადმყოფილადგან არის, ამიტომაც შეიძლება იყოს კი, ხო, ამიტომ შეიძლება გული აგიჩუბოს. ხო, ხო და ამიტომ ყველგან არის ეს ცენზურა, ამას არ უნდა შეგეშინდეთ. ნუ იბრძოლოთ, ხო, მე მგონი ამ სინამდვილეს. ამის გამო აღარ გახდეთ ჟურნალისტი, ძნელია, თუმცა მე მართლა ძალიან ძიმე მდგომარეობაა და არ ვირჩევდი თუ არ ვირჩევდი ადამიანს, რომ ამ სიტუაციაში ახლა ჟურნალისტობა მოიგო. ხო, მაგრამ მე მაინც, ნუ არ დათანხმება ამას არ ქვია, უბრალოდ გავაგრძელებ გოგის აზრს, როდესაც ის ადარებს თანამედროვე ფრანგულ ტელევიზიას, თანამედროვე ქართულ ტელევიზიას. არა, ორი აბსოლუტურად განსხვავებული რაღაცაა. რომ ილუზია ნუ შეგექმნება, სრული თავისუფლება არის ადამიანს. იმიტომ რომ ჩვენ უნდა დავატრიალოთ საფრანგეთის ისტორია იმ მომენტისთვის, როცა ისინი განვითარების იმ მომენტში იყვნენ, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით. და იქ სამოქალაქო ჟურნალისტიკას, მოქალაქე ჟურნალისტებს, რომელიც გამოდის კიდე
მაგიდაზე და ამტრებს ყველაფერს, ხო? ასეთმა პროტესტმა შექმნა ის სინამდვილე, რაც დღეს არის. საფრანგეთში და დასავლეთში საერთოდ რა. და ჩვენთან ცოტა ამ ტიპის პროტესტი, საერთოდ პოლიტიკურ პროტესტში როცა მონაწილეობ,